ზეცნობიერი სამყარო ეს არის უსასრულო უნივერსალური გონება, რომელიც მოიცავს ყველაფერს. ჩვენი გონება კი მისი ნაპერწკალია, პატარა ტალღა უზარმაზარ ოკეანეში. როცა ვამშვიდებთ გულს და ვხსნით ცნობიერებას, გრძნობთ ერთობას სამყაროსთან, ყველაფერთან, რაც არსებობს. ამ მომენტში იღვიძებს ჩვენი უმაღლესი მე. ჩვენ ვხდებით სინათლის არხი, სიყვარულის მატარებელი და ჰარმონიის შემქმნელი. ზეცნობიერი სამყარო და ჩვენ ერთი მთლიანობა ვართ. შენ ხარ ის გონება, რომლის მეშვეობითაც სამყარო სუნთქავს და არსებობს. გააცნობიერე ეს ყველაფერი და გახდი ბედნიერი.